2013 პროექტის სხვა მხარე ფრიდონ სულაბერიძეს ესტუმრა ამჯერად არტოს ბაქში. მადლობა ბატონო ფრიდონ იმისთვის რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. ძირითადად ფორმატი მოიცავს ბიოგრაფიულ ჩანახატს. ანუ ვიწყებთ დაბადებიდან, საუბრობთ მშობლებზე და შემდგომ მთელი ცხოვრების განვითარებაზე ხვდებით გარკვეულ ისტორიებს, რომლებიც ჩვენ მაყურებელმა ნაწილი მათგან იცის, ნაწილი კი არ იცის. მაშ ასე დავიწყოთ მაშინ მშობლებიდან. დედა იყო მეგრელი შვანია და მე დედი თვითონ ვიწყებ რომ დედა ჩემი არაჩვეულებრივად ცეკვავდა. ის არ იყო პროფესიონალი მოცეკვავე, მაგრამ აი სოფელში ონტოფოდან იყო აბაშა ესეთი, ონტოფო და ჯარიანობები იმართებოდა და დედა ჩემი იყო ესეთი მოცეკვავე, გამოვიდოდა სულ ყველა ესე უხტებოდა ცეკვა და ისე ცეკვავდა რომ აი ვინ შემაყარა მე ცეკვა. დედამ შემაყარა ცეკვა. მან პირველი მოძრაობა ესე იგი ილეთი, რასაც ქვია გასმა, დედაჩემმა მასწავლა პირველად და ძალიან რთული გასმა. ისეთი რომ შემდეგ როცა მე წამოვიზარდე, შევედი კულტსამოთულ სასწავლებელში, ეს არის ქორეოგრაფიული განყოფილება და ხდა წილად ბედნიერება, რომ ავთანდილ თათარაძე იყო ასეთი ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე. არაჩეულებრივი პიროვნება, რომელმაც იცოდა ქართული ცეკვის რაღაც საოცრება იყო. თეორიაც იცოდა, ესე იგი პრაქტიკულადაც თვითონაც არაჩეულებრივი მოცეკვავე იყო. ეს იყო ჯანო ბაგრატიონის მოწაფე. და აი მე მისგან ვისწავლე ყველა ის ცეკვა, რომელსაც მე ვასრულებდი, მან მასწავლა. მე დავიხვეწე, მე დავედი უკვე სუხიშვილის ანსამბლში, მაგრამ სანამ სუხიშვილის ანსამბლში მივიდოდი, მე ვიყავი ფილარმონიის სოლისტი. მე და ლატარო ფუჩიანი, თქვენ კარგად იცით როგორი მოცეკვავე იყო და დავდიოდით უცხოეთში, ფინეთში ვიყავით, ავსტრიაში ვიყავით, ბევრ ქვეყნებში ვიყავით. და დედამ ვისგან ისწავლა ესე? არა, თვითონ ისწავლა, თვითონ ის იყო რა. უყურებდა ვინმე საუბარს? უყურებდა რაღაცა და ისწავლა თვითონ, ის იყო. ხო, არიან ბუნებრივი მოცეკვავები, არიან ეგეთი მოცეკვავები, ბუნებრივად ცეკვა, აი არიან გამოჩე ალექსი შადური იყო და ესე ძალიან ძლიერები. რომელმაც თვითონ ის რომ მაგალითად იცეკვებდა, მეორედ რო გეთქვა რომ გაიმეორე, ვერ გაიმეორებდა. ისე რაღაც სხვა რამის აკეთებ. აი ესეც ესეთი იყო, ეს პროფესიონალი არ იყო, მაგრამ იმდენად უყვარდა ქართული ცეკვა, რომ უნდოდა რომ მეც მეცეკვა და არც ფიქრობდი, მე რომ პროფესიონალი გავხდებოდი და ესეთი მოცეკვავე და ესეთ ანსამბლში და მსოფლიოს მოვლდი. რამდენი წელს ეკავე? ამას არც ფიქრობდი. მე ვიყავ 16 წლის. როცა დავიწყებ სერიოზული ხელი მოვკიდე ქართულ ცეკვას და აი იცით როგორ ეს იყო რაღაცა, იცი როგორ შეყვარება, არ ჩერდებოდი, სურეპეტიცია, არ გავდიოდი დარბაზში და მე მინდა გითხრათ რომ რამიშვილი, ნინო რამიშვილი, ილიკოს ეუბნებდა გააგდე დარბაზიდან, ამას ყველაფერი დაემართებოდა, იმდენს ვარჯიშობდი და მართლაც მივახცე ამ შრომით, თორე შრომის გარეშე არაფერი არ გამოვა. საკმაოდ დიდი იყავით ესე იგი ცეკვა რო დაიწყე? კი, 22 წელს ვიყავი, 22 წელს. არა, ზოგადად 16 წლიდან თუ დაიწყეთ პროფესიონალ. 16 წლიდან დაიწყე, დავამთავრე სასალებელი და შემდეგ ფესტივალებზე დავდიოდით, იყო ასეთი ბუხუტი დარახველზე, რომელიც ის ავსტრიაში გამოიმარჯვა ვენაში მაგის ჯგუფმა და იქ არ იყო ცეკვა ქართული და ცეკვა ლატავრა იყო იქ. მაგრამ მე არ ვიყავი და იყო თავმჯდომარე ილიკო სუხიშვილი და თქვა როგორ შეიძლება ჯგუფი წავიდეს ვენაში და არ იყოს ცეკვა ქართული. ამიტომ მე ჩამსვა პრინციპში ილიკო სუხიშვილმა ამ ჯგუფში და წავედი. მეშვიდე მსოფლიო ფესტივალი იყო. ეს იყო საოცარი ჩემთვის ძალიან დიდი რამე, იმიტომ რომ მთელი 15 რესპუბლიკის წარმომადგენლები იყვნენ და ჩავედით ვენაში, ფესტივალი არ იწყება. დიდი მოედანია და გაჩერებულები ეს ვარ, იმიტომ რომ იქ არ უნდოდა საბჭოთა კავშირიდან და იქ ადიოდა ვერტალიოტები და გაეთრიეთ აქედან საბჭოთა კავშირიდან და მე მინდა გითხრათ, ეხლა ეს მართლაც ასე იყო. ჩვენი ხელმძღვანელი იყო ედუარდ შევარდაძე. ედუარდ შევარდაძე იყო ჩვენთან, მაშინ იყო ცეკას დივანი კომკავშირის და აი ჩვენ გადავედით ავტობუსიდან
და ჩვენ რო დავიწყეთ ცეკვა, ფარხმალი გავიღე და ფარიკაობა ვიცეკო და აყვა თელი ეს ამხელა, ამხელა ეს მასა და დაიწყო პრინციპში ჩვენგან დაიწყო ფესტივალი. Да, иго марта, да, окрос медлеби чамовитан, ყველაფერი ჩამოვედი თბილისში და მერე მე კიდე მქონდა გასტროლები და მახსოვს შემხვდა ილიკო სუხიშვილი და მითხრა, ხა იმას მაინც ქართულ ცეკვა ქართული საოცრად ძალიან ძნელი შესასრულებელიც არის და ძალიან ისეთი ეს არის სავიზიტო ბარათია ცეკვა ქართული არის საოცრება და იმას მაინც უნდოდა რომ მე ყოფილიყავი მის ანსამში და მითხრა ფრიდო სად მიდიხარო მე ვთქარი ეხლა ჩეხოსლოვაკიაში მივდივარ მე იქ რა გინდა შვილო ჩეხოსლოვა მოდი ჩემ ანსამში და თემ სოფლიოს მოკადა მართლა მივედი ანსამში და მართლა ცესტედი შტაბაშტე ისინი იყო ახალი ჩამოსულები ამერიკის შეერთებულ შტატები და ეს ულამაზესი ხალხი ულამაზესი მოცეკვაები ულამაზესი გოგონები ულამაზესი ვაჟები აღა საოცრება იყო ფილარმონიის სარეპეტიციო დარბაზში იქ რაღაც პატარა ოთახი სადაც იჯდა ნინო რამიშვილი ესე იგი ეს ხალი იყო რაღაც საოცრები. ეს იყო მართლაც აი მეფეს დედოფალი იყო რა. იყო მანერით იჯდა რაღაცა სუ სხვანაირი ეგეთ ხალბატონ მე მინდა რომ ვნახო და ვერ პოულობ. ასე იჯდა და ეხლა როგორია ნინო რამიშვილი უნდა შემხედა აი რომ შეწყვადე თვალები ქონდა მწვანე თვალები და რომ გაიღიმებდა რა ძალიან იშვიათად იღიმებდა რომ გაიღიმებდა ეგულა ზემ გამოანათო. ხოდა რო შევხედეთ, შევხედე, მაგას მე და ჩემი მეწყვილე ჯემალ ნავროზაშვილი იყო ასე რომელიც დაიყო ის სახალხო არტისტი. მე და ის ერთად მივედით და მან მითხრა ის რომ მე არ წამოვალ ანსამში თუ შენთან ერთად არ ერთად თუ არ ვიცეკოთ. მე ვთქარ როგორ არ ვიცეკოთ. მეგობრები ვიყავით და მოკლედ ეს ჩვენთვის იყო ძალიან დიდი რაღაცა, იმიტომ რამიშვილი და სუხიშვილი სინჯავს როგორია მათ ძალიან დიდი სახელი ქონდა და ძალიან დიდი პიროვნებები იყო დიდი პიროვნებები იყო და რო ვკითხა რას იცეკო ფრიდონო მე დავიბენე ეს დამავიწყდა ყველაფერი რას ვიცეკო და იქიდან ერთ-ერთი რომელიც მიცნობდა იქ მუსიკოსი იყო გოგი შენგელი ამარტყა ცეკვა ქართულს იცეკობსო ცეკვა ქართულს და მე მახსოვს შემოვარ ერთი წრე შემოვარე მარტო წრე შემოვარ და სუხიშვილს ქონდა სტოპ დაიძახებდა მიღებული ხარ შვილო მე მითხრა. ესე იგი არც გასმა გამიკეთები არაფერი რომ შემოვარ ერთი წელი და თქვა რომ მიღებული ხარ. ნუ ეხა ჩვენთვის ძალიან დიდ რამას ნიშნავდა და დავიწყეთ რეპეტიცია ორივე მიგვიღო. იქ რაღაცები კიდე ვიცეკვეთ აჭარული, ხორუმი, რაღაცები სილეთები ისა და მიგვიღეს, მაგრამ ანსამში 6 თვე ვიყავით სტაჟიორები. პირდაპირ კი არ მივიდა, მახსოვს პირველი მოგზაურო სკანდინავის ქვეყნებში მიდევდა ანსამბლი და ჩვენ ჩავირიცხეთ, ოღონ არ ვიყავით შტატგარეში. აი 6 თვის მანძილზე ჩვენ ესე ვწვიტავდით, როგორები ვიქნებოდით, როგორ ვიცეკვავდით, როგორი ბიჭები ვართ, როგორი ხასიათი გვაქვს, როგორი ვართ სიმთვრალეში, როგორი ვართ სიმხიზლეში, როგორი დავდივართ, ყველაფერს. ანუ ქონდა გარდა ცეკვის ნიჭისა რაღაცების მნიშვნელობა? რამაც გადაწყვიტა უკვე თქვენ წარმატება. ეს მნიშვნელობად ისინი მაგას ძალიან უყურებდნენ გარეგნობას, პირველი გარეგნობას. მე ხო გითხარით, რომ მივედი გაოცდი ისეთ ლამაზ გოგოები და ბიჭები იყვნენ, საოცარი გარეგნობის და არც მეგონა რომ მე მიმიღებდნენ, მაგრამ რა ვიცი, ალბათ რაღაც მოეწონათ. ხო და ესე იგი აი ესეთი პირველი გასტროლი ჩემთვის იყო ძალიან ესეთი შტაბეშტავი, იმიტომ რომ ისეთი კონცერტი სამეფო თეატრებში გამოდიოდით. სამებთა მივახცე იმას, რომ ცეკვა ქართული მაცეკვეს. ცეკვა ქართული ვიცოკე მარინა მხეიძე იყო თავადის ქალი მართლა, მაგრამ ის იმდენად დიდი იყო ჩემზე, რომ შვილიშვილი და რაღაც ცოტა ის იყო, მაგრამ მე ნელ-ნელა ამზე დოლაბერიძე, ლატარო ფოჩიანი, ამათთან ისინი იყვნენ ჩემი მეწყვილები და მართლა ციცით რა, თავ დაუზოგავად ვარჯიშობდი ცეკვა ქართულზე. მაგრამ მინდა გითხრათ რომ ამბობენ იატაკი იყო გაცვეთილი გაცმებისგან მართალია? ვსაუბრობდი იქ ვიდეკი ერთად გლოდ და უსმევდი და ის გაცვდა რა ეს ხის პოლო ის იყო პოლი და ის გაცვდა იმდენად გაცვდა რომ მოდიოდნენ მე მოსავლები ეუნებოდნენ რომ ეს აი აქ ფრიდონ სულაბერიძე ვარჯიშობდა მართლაც აი ეს რაღაც საოცარი თავ დაუზოგა აი მე მახსოვს რომ არ ჩერდებოდი მოკლედ იცით როგორ იყო მე ვიყავი ნაზალადევიდან ნახალუკას ეძახიან და მე მინდა გითხრათ ყველაზე ძლიერი მოცეკვავები სუხიშვილის ანსამბლი
ვინ შეავსო, ყველა იყო ნახალუკელი. და მე როცა დაიწყეთ საკვა, იქ დამიწყეს დაცინვა, რომ შენს დაიწყეთ, შენს ეკვაო, მაგრამ მე ეს რომ მესმოდა, უფრო მაღიზიანებდა და უფრო მოტივაცია გიჩნდა. მოარიშობდი და უფრო მინდოდა, რომ მე დამემტკიცებინა ამასთვის, რომ მე ვიღა და აი მე მოხვდი ამ სუხიშვილის ანსამბლში. და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი დიდი რამე, იმიტომ რომ ამის იქით აქ არაფერი არ იყო. დონი. ეს იყო არაჩვეულებრივი ხელმძღვანელები, ხალხო ნინო და ბატონი ილიკო, იყო არაჩვეულებრივი, ესეთი არც მეგულება, არც ახლა არიან, იმიტომ რომ დღეს სხვა დროა, სხვანაირი სხვანაირი ცარი ახალგაზრდების სხვანაირად აზრუნებენ, ჩვენ სხვანაირად მომართულები ვიყავით, სხვანაირი ის ქონდა სიყვარული ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მე მაგალითად უცხოეთში რო წავიდოდი, ერთი ორი კვირის შემდეგ მომენატრებოდა ჩვენ ქვეყანაში დამაბრუნდა და რო ჩვენ მართლაც ვიყავით, იცი როგორ წელიწადში 8-9 უცხოეთში ვიყავით. ეს იყო იცით როგორი შრომა, 140 კონცერტს ვატა ავსტრალიაში, ახალ ზელანდიაში, მთელი მსოფლიო მივიარეთ, ლათინურ ამერიკაში რამოდენიმე ჯერ, ამერიკის შეერთებულ შტატებში, სად არ ვიყავით და იყო როგორი წარმატება, იცი მე აი კიდე შეუსწავლელი, ეს უნდა კიდე შეისწავლონ, უნდა იყოს ამის, უნდა გააცნო როგორია სუხიშვილის და რამიშვილის ანსამბლი. მე ვიზაღე როცა ერქვა მაგას მამასაც სუხიშვილის და რამიშვილის სახელობის. ეხლა რომ დაარქვეს ბალეტი, ეს ბალეტი არა არაფერია, ბალეტი არის რა ქვია, ცეკვას ნიშნავს და ეს არის, ეს არ არის, მაგრამ იმპრესარიუმ დაარქვა ბალეტი. ეხლა ხო ბალეტი ქვია, ეს არ არის ძალიან დიდი შეცდომა, მართლაც ეგრეა. ესე იგი იქ მიღებული ფორმა და აი მთელი მსოფლიო, მე არ დავიწყებ ახლა რომელ ქვეყნებში გამოვდიოდით, მაგრამ ყველაზე უფრო იყო დიდი წარმატება ლასკალაში, როცა გამოვიდა ანსამბლი. ლასკალაში როგორია ახლა, რო დამთავრდა კონცერტი, 14 ჯერ გაიცნა და დაიხურა ფარდაზე. 14 ჯერ ეს ლასკალას ფარდა რამოდენიმე ტონას იწონეს და ეს ორი ადამიანი, რომელიც ნაციონალურ კოსტუმებში იყო და პარიკები თავზე ეკეთა, ის რომ მოდიოდა ფარდა, ხე ჩართული იყო, მაგრამ ის მორბოდა და მოიყვანდნენ და გახსნიდნენ. ეს პარიკები მოძრა, საერთოდ ვეღარ ორიენტაცია დაკარგეს, იმიტომ რომ 14 ჯერ როგორია რომ გაიხსნა და რო დამთავრდა კონცერტი, ამოვიდა ადმინისტრაცია და თქვა, ესეთი წარმატება, როგორც სუხიშვილის ამასავს ჰქონდა ადმინისტრაცია, თქვა, რომ ესეთი ჰქონდა, ფრანკო კორელი იყო მაშინ, ფრანკო კორელი ანგრევდა ყველაფერს, კარუზოს ჰქონდა ეს სპორტი. აი ესეთი შედარება იყო, იმიტომ რომ იცით როგორი გარეგნობის ანსამბლი, ბიჭები და გოგოები იყო ულამაზესები, რომ დაიწყებოდა ცეკვა, აი იმ დროს როცა გოგოები გამოდიოდნენ, ტაში წყდებოდა პარტერში, ტაში, იმიტომ რომ ხედავდნენ სილამაზეს. მე იყო სოლიკო ვირსალაძე, არაჩვე ხო როგორი მხატვარი იყო, იმის ესკიზებით იყო ყველაფერი გაფორმებული და არაჩვეულებრივად გამოიყურებოდა და კოსტუმები რომ გამოგეტარა მარტო, იმას ექნებოდა წარმატება. მე მახსოვს ალბერტ ჰოლში რომ გამოვედი და ორი კვირის განმავლობაში აი ეს ქაჯეთის ციხის აღება იყო სპექტაკლივით იყო გაკეთებული, სადაც თენგიზ უთმელიძე იყო ტარიელი, მე ვიყავი ფრიდონი და ომა ის თენგიზ სუხიშვილი იყო ავთანდილი. და ესეთი რომ ვიდექით ეს სამი და ეს ალბერტ ჰოლში განათება იყო არაჭის რაღაც საოცრება და იყო ძალიან კარგად დადგმული და გაკეთებული და ესკიზები იყო გაკეთებული ვირსალაძის. ეს იყო ეს ზღაპარში გეგრებოდა თავი. ბატონო ფრიდონ, კარგია, კარგი ქორეოგრაფიული ნახაზი, მაგრამ რომ არა ლამაზი კოსტიუმი, ისეთი ვერ იქნება სანახაობა, როგორც არის ხოლმე, როგორც წესი. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ესკიზები, ასევე ვიცით რომ ბატონმა მერაბ ბერძენიშვილმა ძალიან ლამაზი ესკიზები შექმნა სხვა ანსამბლისთვის. აი ახლა თანამედროვე ქართულ ვითარებაში რა სიტუაცია, ვინ ქმნის ამ ესკიზებს და ეთმობა თუ არა ზუსტად ისეთი კურატორები, როგორც იმეორებ, მაგრამ ვერ იმეორებენ იმას რაც ვირსალაძე. ანუ აღარ იქნება. არა, იქნება ახალი რაღაც კოსტუმებით. მაგრამ მე ვიტყვი, რომ ის რაც ვირსალაძემ შექმნა, ეს არის შედევრი. ესეთი რამე არავის არ გაუკეთებ და ვერც გააკეთებს. მე ასე ფიქრობ. მაინც იმაზე მიდიან რა. და მაგალითად ახლა მე მინდა გითხრათ, რომ სუხიშვილის ანსამბლი ისე იმ ესკიზებით არის, ისე ვიცი გამოდის, მართლაც არაჩვეულებრივია. არაჩვეულებრივი კონცერტია, კიდევ აგრძელებს სუხიშვილის ანსამბლი ასე დიდ ტრიუმფს,
ისეთი ძალიან ძალიან ისეთი უკვე ხალხმა შეიყვარა ის მე მინდა გითხრათ რომ აი ქართული ცეკვები რაღაცა სვანაერი გახდა აი მაგალითად ძალიან აქტიური გახდა ხალი და ცეკვავს ვაჟივით რაღაცა ის ალბათ დრო მოიტანა ხალხს მოწონდა რაც ხალხს მოწონს იმას წინ ვერ აუდგები იმიტომ რომ აი როგორც კი გამოცხადდება სუხიშვილის რომ აქ კონცერტი ფილარმონიაში ერთი ბილეთი აღარ არის კიდევ ძლიერად მიდის კიდევ იცი როგორ არის აი ნინო რამიშვილმა და ილიკო სუხიშვილმა აი ეს ვაგონი შეეყენა ლეადაგზე ის კიდევ მიდის არ გაჩერებულა ჟენევაში იყო კონცერტი 2000 კაციან დარბაზში სადაც გამოვდივართ არის როგორ ისიჩუმე იცი აი ბუზის გაფრენის ხმა ისმის და ცეკვავთ ეს პიანოა ხართოთ ცეკვა რომ მიდის დუდუკი უკრავს და სიჩუმე არა და სხვა ცეკვები არის 100 კაციანი ჯგუფია შემოვარდებიან ინგრევა ყველაფერი აი როცა წავიდა დუდუკი და ცეკვა ქართული მიდის უცბად ყვირის პარტერში ვიღაცა გაუმარჯო საქართველოს სამჯერ იყვირა მე თქვი ვინ იყვირის ახლა ისეთ დარბაზია იყვირი არ შეიძლება და უცოდ კი ქართველია მაგრამ ვინ არის ხო არ ვიცით პირველი განყოფილება რომ დამთავრდა მოდის გრიგოლ რობაქიძე და მოყვება ახოვანი წერეთლის გვარის კაცი მოყვება გვერდზე და გაიარა მაშინ ახლა გიურიბელკისთან მისვლა არის ყოველ და პირდაპირ გაიარა ეს და წავიდა ნინო რამიშვილთან და ილიკო სუხიშვილი და მე ჩვენ თვალით არ გვინახა ხო მაგრამ მე იყო კრიტიკა სადაც იყო არაჩვეულებრივად აღწერილი ქართული ცეკვები. ეს იყო სადა ის ამბობს, რომ ქართულ ცეკვას ვერ იცეკოს ვერც ერთი ერის, იმიტომ რომ რასა არ ეყოფა. ქართველი იცეკოს, მარტო და მართლაც ეგრეა. აქ ახლა არის ეგეთი ისა, რომ აურიას ყველაფერი ჩრდილოკავკასიდან მოაქვს. ადრე ჩვენგან მიქონდათ იმათ ყველაფერი და ეხლა იქიდან მოაქვს. მუსიკები, მოძრაობები, რომელიც დაუშვებელია. მე მაგალითად არ ვიცი სამ ცეკვას პოპულარ. არ ვიცი, აი ეგრე მიდის. ეგ არ ვიცი რა ხდება. აი ესეთი ის არის და ეს ალბათ მოტრიალდებიან. მოწონს ამ ხალხს მოწონს. აი რაღაც ისე ნახაზებით შეცვალეს. აი ეს გოგოები როგორ ცეკვავენ. ალბათ მოწონთ და რას ის მე მარტო ფრიდონ სულავის გამოვიდა და არის ცეკოთ ეგრე და არ შეიძლება ეგრე მე მგონი მიუღებელი ჟესტია. ისეთ წინსვლა ისე კი არ არის გავჩერებულები კი არა ვართ. მოცეკოვას ვერ გააჩერებ. მოცეკოა იცი რას აკეთებს ყოველ დღე იზრდება. ის ილეთები და ის ხასიათები რაც არის დღეს სუ მოცეკოვები შექმნილია. ეს ქორეულმა კი დადგა ეს ცეკვა და ცეკვა თავიდან ბოლომდე დადგა მაგრამ ვინც მონაწილეობს და ვინც ცეკვავს ისინი თავისებურად აკეთებენ, თავისებურად ცეკვავენ, თავისებურ ხასიათში აკეთებენ. ეს თუ არის ნაღადად ქართული, მე მას არ ვეუბნები არაფერს, მაგრამ თუ რა ისეთი შევიტნიშ და შემნიშნე რაღაც სხვა მოძრაობა უცხო, იმას ვეუბნები რომ ეს არ გააკეთო. ამიტომ რუსთავი არის სიმღერის და ცეკვის. არ შეიძლება სუხიშვილის ანსამბლს შეედარო, ისა რა ქვია, ცეკვის სიმღერის და ცეკვის, ვერც ერისიონი ვერ შეედრება, იმიტომ რომ სიმღერა და ცეკვა იქ არის სხვა ფოლკლორი, ერისიონი სხვა. ეს ყველაზე კარგი რა არის, ცეკვის სუხიშვილი თავისი ხასიათით ცეკვავს, ერისიონი თავისი ხაზე, რუსთავი თავისი. სულ სხვადასხვა განსხვავებული. ეს სამი აკადემიური ანსამბლი სულ სხვადასხვა ხასიათში ცეკვავს. ერთმანეთის კონკურენტები არ ხართ? არა, კონკურენტები როგორ ვარ? არა, კონცერტი რომ მიდის, როგორ არა ვარ კონკურენტები, მაგრამ ეს ხო არ არის? ეს ხო არ არის ესეთი რაღაცა ცუდი გაჯიბრება. ეს არის სპორტული ჟინი, რომ შენ აჯობო და კარგად გამოხვიდე, კარგად და ბევრი ხალხი მოიზიდო. აი მე სამივეს თქვენი ნიშა გაქვთ მაინც, თქვენი ხაზი გაქვთ. ჩვენი ხაზი გვაქვს, ჩვენი ხასიათები გვაქვს, ჩვენი სტილი გვაქვს, ჩვენი აი ეგ არის, აი მე მაგას ვიცავ. აი რა სანამდე შემეძლება ამას დავიცავ. იმიტომ რომ ქართული სული არ უნდა დაიკარგოს. ქართული ხასიათები არ უნდა ქართულად უნდა გაიარო, ქართულად ხელი უნდა გაშალო. აი ახლა იცი რა, თავისუფლებაა და რასაც უნდა იმას აკეთებ. ეს მე არ მიმაჩნია მაგალითად. აი რაღაც წესები უნდა იყოს. Ну, ახლა მე ამას მე ვერ დავაწესო და ვერ გავაჩერებ ამ იმას. ეს ტალღა მოდის და უნდა თუ ვაშკაცი ხარ, გაუძლე ამ ტალღას. თუ არა და აი მე მაგალითად რაც შემიძლია უძლებ ამას, უძლებ. მე ძალიან დიდებული მოცეკვავე მიყავს. ძალიან მაგრები არის. ძალიან დიდი ტექნიკა აქვს და ესე იგი, მაშინ მე მახსოვს შემდროს, რომ
საკვავდით. სულ 3-4 ილეთი იყო და იმ 4 ილეთს ვატრიალებთ. ეხლა ნახეთ თქვენ როგორ რამდენი ილეთია, რამდენი ცეკვაც არის, იმდენი ხასიათებია. საიდან მოდის ეს ილეთები? ეს ილეთები იძიებს? არა, ეს ილეთები მოდის იმ კუთხიდან, საიდანაც აი მაგ აჭარელები იმდენამებს აკეთებენ, იმათ მაწ აიყვანეს წინ. აი გურულები, გურიაში არის აი ფარსაკუგო, ეგენი მოიშალა, მაგრამ მაინც უნდა დარჩეს. მარტო ერიციონს ანსაფს აქვს და ჩვენც გქონდა, მაგრამ აღარა გვაქვს. ეს ძალიან ისეთი დამახასიათებელია. ყველა კუთხიდან, საიდანაც ცეკვები არის, ეს იქიდან მოდის. სვანური ფერხულებია ისეთი, რომ შეიძლება ორი განყოფილება გააკეთო. სვანური ფერხულებია, თამარ დეთბალს მიუძღვის, მეტორე და ვავიდა. თამარ დეთბალი არის სიმღერა ცეკვით. თამარ დეთბალს მიუძღვის სვანებმა. და იქ არის, იცი როგორ არის, სვანებს როგორ არის, იცი? აი გამოჩენილი მონადირე, გამოჩენილი ადამიან იმას სიმღერას და ცეკვას უძღვნიდნენ. ეს კიდე იცით როგორი ძალიან დიდი ამოუხსნელი რაღაც არის. უნდა ისწავლო, შეისწავლო, რომ სვანური ცეკვა და სიმღერა ურთულეს რაღაცა. და იცი, აი როგორ რამხელა ფოლკლორი გვაქვს, რამხელა ისა გვაქვს რა. კიდე შესაძლებლობა, რომ ჩვენ კიდე ახალი და ახალი ვაკეთოთ. აჭარა როგორ წავიდა წინ, აჭარული ცეკვები, როგორ წავიდა წინ მოხეური ცეკვები, სამთიულური ცეკვები, ფარიკაობა როგორ, ფარიკაობა რა იყო, დუეტი იყო და დუეტი მერე მასიური გახდა და მერე ეს მოცეკვავი რომელიც დაფრინავენ და ფარხმალი დაფრინავენ. მე დაფრინე ახლა ვიყავი მე ჩინეთში, პეკინში ვიყავი და იყო პროგრამა ერთი 12 ცეკვა ქონდა. და იმ ცეკვები კი კარგად მიიღეს ყველაფერი, მაგრამ ფარიკაობა რო ვიცეკოთ 2000 კაცის და დარბაზი ვატყდა დემოკრატიულ და შვერ გავაჩერეთ და მთიულური გავიმეორეთ. აი როგორი წარმატება კიდე ქართულ ცეკვას. იქ იყო ბასიანი, იყო ჯაზმენები იყვნენ ამ კომპეკინსი, იცით რა იყო, ესე იგი 25 წლის იუბილე იყო დიპლომატიური ურთიერთობა საქართველოს და 25 წლის იუბილე ჩატარდა და იყო ძალიან დიდი ზეიმი. 30 ელჩი ესწრებოდა კონცერტს. იყო ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე, რომხელა კაცია, ხო? ჩინეთის ამბავდა. ხო და ის კაცი, ესენი როცა მოდიან კონცერტზე, 5-15 წუთი არიან და მიდიან. ეს კაცი ბოლომდე იქ იყო და როგორ გენახა როგორ უკრავდა ტაშს, როგორი ოვაციები იყო, როგორი ხალხი როგორ უკრავდა ტაშს, ესე იგი საოცრება იყო. მე ვლაპარაკობ ქართულ ცეკვაზე. რატომ არასდროს არ კარგავს ინტერეს ქართული ფოლკლორი? არა მარტო ფარგლებს გარეთ, საზღვრებს ფარგლებს გარეთ, არამედ ქვეყნის შიგნითაც. უამრავი მძიმე პერიოდი გამოვიარეთ, შიმშილობა, ომები, კონფლიქტები, მაგრამ შობელი მაინც ყოველთვის ცდილობს, რომ თუ სადმე რომელიმე წრეზე თუ სტუდიაში თუ ანსამბლში დააყავს თავისი შვილი, პირველ რიგში ეს იყოს ქართული ცეკვა. აი იმ დროს, როცა ძალიან გვიჭირდა და ომი იყო და აი მაშინ იყო ეს ბავშვები ანთებული რომ ცეკვავდნენ. იყო რაღაც საოცარი ფესტივალებს ატარებდით. აკეთ იცით თქვენ რამდენი ცეკვავს ბავშვი? 900,000 ბავშვი ცეკვავს დღეს. და არის ფესტივალები, არის საოცარი სიყვარული. ეღმე ფოჩი ვიყავი, ფესტივალი იყო, ჯანო ბაგრატიონის ფესტივალი იყო და იქ ვარ ყოველთვის ჟიურის თავმჯდომარე და 40 ნომერს უყურეთ სხვადასხვა კუთხეებიდან ჩამოსული ქართული ცეკვის. ეს იყო როგორი ჯერგეთი რა სილამაზეა, სხვადასხვა კოსტუმებში სხვა და როგორი შემართებით, როგორი სიყვარულით, როგორი იმით გამოდიან ეს ბავშვები და ერთმანეთს ეჯიბრებიან და არის აი ეს არ მოიშლება ქართული ცეკვა. არ მოიშლება თუ ასეთი სიყვარული იქნება. თქვენს დროს დაადრევასაკშიც არა მხოლოდ ის, რომ ფრიდონ სულაბერიძე დღეს არის მეტრი, თქვა ქართული ქორეოგრაფიის.
თავიდანვე ცნობილები იყავით, თავიდანვე ქუხდა თქვენი სახელი, იცოდნენ არა მხოლოდ თქვენი ბატონი ომარ ხეიძის, ბატონი ურთმერთის, ბატონი ლატავრა, ბევრი მაგრამ დღეს აღარ არის ცნობილი ახალგაზრდათაობა ასე, სამწუხარო თუ საბედნიეროდ არ არის. შეიძლება ეს მათი სიმრავლის გამოა, შეიძლება იმიტომ რომ ერთმანეთს გვანან. მე გეტყვით ერთად. არ არიან ცნობილები სამწუხაროდ. ინდივიდები იყვნენ მაშინ. ინდივიდები იყვნენ, თავის ხასიათებში ცეკვავდნენ. ეხლა როგორ არის ისი? აი, ყველა ერთნაირად ცეკვავს, ყველა რაღაცა გამორჩეული, რომ გამოარჩიო რაღაცა ის ხასიათიო გამოვიდეს, ან ჩოხა უხტებოდეს, ან გარეგნულად იყოს ლამაზი. აკი, ეს ცეკვა სილამაზია. ცეკვა არის ადამიანს ვერ შეხედავ, გინდა გოგო იყოს, გინდა ვაჟი, ჯერ უნდა იყოს გარეგნობით ძალიან ლამაზი და ძალიან კარგი. შეიძლება სცენა იმაზე, ცხოვრებაში არ იყოს ლამაზი, მაგრამ სცენაზე იყოს ულამაზეს. განსაკუთრებული წარმოჩენა სჭირდება, ანუ უნდა იცოდე ჩოხის ტარება თუ ქართული კაბის. იცით რა, აი ჩოხის ჩაცმა უნდა იცოდე. უნდა იცოდე აზიაცკები, რომელიც უძიროებს ეძახიან, ის რო გეცვას, ძარღვები უნდა ჩანდეს, რომ უნდა ისე უნდა. ის კი არის ჩეხმები კი არ უნდა გეცვას. უნდა იცოდე როგორ ჩაიცვა, როგორ ყაბალახი როგორ გაიკეთო, ფაფახი როგორ დაიხურო, როგორ მოირგო ეს ყველაფერი. აქედან იწყება ყველაფერი. კოსტუმი თუ არ გაცვია კარგად და მოდის ვიხდება მოჩლატული ხარ და მოჩაჩული, იმას ვინ და ისო გაწკეპილები და ესეთი რომ გამოდის, რომ არის ეს საოცრება, ეს ქართული კოსტუმი არაფერს არ გაპატიებს. ჩოხა 100 გრამს არ გაპატიებს მეტი რო იყო. გოგოსაც ეგ, ხალხსაც ეგრე. მე იცი რა მინდა ისე გითხრათ, რომ აი ცეკვა ქართული არის ულამაზესი. მე ვფიქრობ სოფლიოში აი ესეთი ცეკვა სიყვარულის პოემა. მე ასე დავარქვი ამ ცეკვას, ეს არის ტარიელის და ნესტან დარეჯანის სიყვარული. იქ ყველაფერი ჩანს, აი ქალი როგორი იქნება, ვაშკაცი რო შემოვა და დაულის. აი გიცია, ძალიან ისე ისეთი მაყურებელი უნდა იჯდეს, რომელიც არის აი ისეა საქართველოს ისტორია იცის, საერთოდ ციგნობარი ხალხი რო ზის და რო იცის რა ხდება. იმას იმ წუთში წაიკითხავს რა ხდება. ქვეყნის კულტურა, მისი მენტალობა ჩანს ხშირად ფოლკლორში და ქორეოგრაფიაში განსაკუთრებით. გააჩნია რომელი ანსამბლი ცეკვავს და გააჩნია როგორი მოცეკვავე ცეკვავენ. გააჩნია როგორ ხასიათში ცეკვავენ. გააჩნია ვინ ცეკვავს, ვინ გამოდის. ეგრე არ არის მაგალითად სახეობი რო გამოდის და არის ძალიან ძლიერი. არა, ო, იქ უკვე დამთავრებულია. კი, რეჟისორი მაგარია და რეჟისორმა დადგა სპექტაკლი, მაგრამ იქ სახეობია ხო ყველაფერი? სახეობს მიყავს. ასეთივე სპექტაკლია ქართული ცეკვა. ჩვენ 2 საათიანი სპექტაკლი ჰქონდა. 2 საათი ზუსტად მიდიოდა ქართული ხასიათებში, ყველა კუთხეები, ყველა ცეკვები იყო წარმოდგენილი და იყო იცი როგორი, აი მიდიოდა კულმინაციისკენ და არ იყო ჩავარდნა. ცეკვა და იყო და ბოლოს იყო რაღაც საოცრება. მე მახსოვს ვენაში, რომ გამოვედით ვენაში, ძალიან პრესტიჟულ თეატრში. რომ დამთავრდა კონცერტი, გავიხადეთ ყველაფერი და გონია რომ დამთავრდა, სუხიშვილმა დანიშნა დრო, 9:30 საათი კიდე ტაშს უკრა და ხალხი ჩაგვაცვეს და გავედი და კიდე გავიმეორეთ. სარეპეტიციოში როგორი ხართ? იძახიან ძალიან მკაცრი. მკაცრი არა, მომთხოვნე. აი კაცს ეძახდნენ რამიშვილს, ნინო გალოტო ნინოს. მკაცრი არ იყო ეს იყო მომთხოვნე. როგორც თავის თავზე თვითონ ცეკვავდა, გამოდიოდა ჩვენთან ერთად და იყო იცით როგორი, სადაც გამოვიდოდა, იმადგენ ცეცხლი ეკიდებოდა. უძლიერეს მოწყოვე იყო, უძლიერეს. აი იმის ხელში გავიზარდეთ. იმის ძალიან ბევრი რაღაცები მაგ და როგორ შეიძლება მე ხარ რეპეტიციაში შევიდე და იქ ვიღაცამ არ იცეკოს, ან კიდე იყოს რაღაცა სხვა სიტუაცია, ამას ვერავითან. ვარ დისციპლინა მიყვარს, არც უნდა დააგვიანოს, უნდა მოვიდეს დროზე და უნდა იშრომოს თავდადებულად. ასაკობრივი შეზღუდვა მოცეკვავისთვის? იცით რა, როცა ის ვეღარ არის ფორმაში, როცა ის უკვე წონა მოიმატებს რაღაცა და არ არ დამძიმდება და უკვე არა აქ ამას უკვე უნდა დაანებოს და ის თუ ფორმაშია და არის ჩოხა მოუხდება და ეს კაბა უნდა იცეკოს. ჩემთან არის ერთი ქალბატონი, რომელიც 52 წლის არის, დაფრინავს. კი არ ცეკვავს, დაფრინავს. არის ასეთი ნინო ლაზიშვილია. საპროცესებს როგორ არის ცი, ყველას უკვირს. გამხდარი ფორმაში და როგორ დაუზოგავად. ამიტომ ეს არ შეიძლება თქვა, რომ როდის დაანებებს თავს, იმიტომ რომ ის თავის თავზეა დამოკიდებული.
როგორი როგორ გაუძღება თავის ორგანიზმი, როგორ არ გასუქტება, ფორმაში იქნება, ივარჯიშებს და გააკეთებს აი მაღალეს დონეზე ყველაფერს. მართალია რომ კონკრეტული კუთხის წარმომადგენლები უკეთესად ეკავენ თავიანთი კუთხის ეკვას, აჭარლები აჭარულს. ეს ხასიათი მხოლოდ მათ გამოსდით. მართალია, ისინი ცეკვავენ თავიანთი ხასიათებში ცეკვავენ, მაგრამ იცი რა, თბილი სელები სუსხანერად ცეკვავენ, კიდაც აჭარულს. აჭარული, იცი როგორი აჭარული არის? ყოლსამა, ეს არის თურქული სიტყვა, ნიშნავს ყიდურების თამაშს. ესე იგი, მუსულმანური გადმოგა ის არის. როის რაღაცა ისე ცეკვავდნენ. დღეს აი სხვანა კლასიკურად ცეკვავენ. ეს თბილისმა შეიტანა. კლასიკურად ცეკვავენ. ისინი თავისუფლად ცეკვავენ და ის ძველები ძალიან ხნიერები არიან, რომლებიც ცეკვავენ. და ძალიან კარგია იმას ჩვენ უყურეთ, მაგრამ დღევანდელ დღეს კლასიკურ დონემდე აყვანილი. ყველა ცეკვა, ყველა კუთხის ყველა ცეკვა არის აყვანილი კლასიკურ დონემდე. რეკომენდირებული ასაკი ბავშვისთვის? ბავშვები ძა ძალიან პატარა არ უნდა შეიყვანონ. ეხლა ყოველას მიყავს 6 წელი, 5 წელი, არ შეიძლება. ჩემს აზრით ეს არ არის მართალი. მაგრამ თუ არ გაუმაგრდა კიდურები, არ ჩამოყალიბდა და არ ღონიერ, თუ ღონიერი არ არის ბავშვი და ღონი არ აქვს, ის ცოდვა ქართული ცეკვა. ურთულესი რამე ქართული ცეკვა. განსაკუთრებით ბიჭებისთვის, მაგრამ დღეს გოგოების ბიჭურად ცეკვავენ. ეხლა ისეთი რაღაც არის, რომ თქვენი კინტაური კინტაური აი სწორედ ავთანდილ თათარაძე იყო ისეთი შემსრულებელი არაჩვეულებრივად და აი იმან ჩამი იმან მომცა ეს ყველაფერი და მე მახსოვს სუხიშვილის ანსამბლში ქუთაისში ვიცეკვე კინტაური იქ ის იყო ესე იყო იქაო ის ვიცეკავდა მაგას ეს ნასვამი მოვიდა და მოხსნეს კონცერტები და მე დამეძახეს უნდა იცეკო კონცერტი დაწყებულია და მეორე განყოფილებაში ეს კინტაო და პირდაპირ გავედი და ვიცეკვე. გავედი და ვიცეკვე, იმიტომ რომ მე უკვე ვიცოდი რა უნდა მეცეკვა, როგორ უნდა გადამედგა ფეხი, რა უნდა გავიარ ერთხელ და ვიცეკვე. იმის შემდეგ ეს ჩაჯდა ეს სოლო და ყველაფერი შეიძლება დღეს აღარ არის ეს მე რასაც ვიცეკვავდი, მაგრამ აი კენტაური ძალიან სახასიათო ცეკვაა, ძალიან ხასიათში უნდა იცეკო. ეს არის ცეა ხო იყვნენ ყარაჩოღელები, კინტოები, თავადები, აზნაურები და ასე მიდიოდა ხო? ეს იყო მოქალაქეები მე-19 საუკუნეში, რომელიც აი ესეთი და ხასიათები კინტო და ყარაჩოღელი ერთად არ ცეკვავდა. კინტოები იყვნენ მოსამსახურეები, ყარაჩოღელები დინჯი და სოციალურ ფენასგან. ყერავები იყვნენ და ვაშკაცები იყო და ეს კინტოები კიდე ვაჭარი ხალხი იყო, მოიწოდა დადიოდნენ და იცით რა, მე ჩემებური კინტაური გავაკეთე. მე შევქმნი უფრო იცი აი კაცო ვაშკაცურად ვიცეკვე. უფრო ისე არ მე არ ვიცეკვე, რომ დავუშვათ ეს თაღლითი კინტო არა ვარ. იქ ვარ ყოჩი კინტო და ეგრეც უნდა იყოს. რატო კინტოებში არის ხო ვაშკაც? როგორ არის ხო? კინტოებშიც იყო გამორჩეული ბიჭები. კინტოებშიც იყო, რომელიც სიტყვა ეთმოდა, მუშტიც უჭრიდა. მე რა რო ყარაჩოღელები სხვა ხალხი იყო, მაგრამ ასეთივე მოქალაქე და ის იყო თბილისის კინტო. და კინტო მე აი ვერ წარმოვიდგინე, აი თაღ კი ძახიან თაღლით იმ ატყო არა, ეს არის. ყველა ხო არის ხო ეგეთ? ყველა ხო შეიძლება ერთი საზომით გაზომ და მე ავირჩიე გზა რო კინტო უნდა ყოფილიყო ვაშკაცი და ესე ვაშკაცურად ვიცეკვე მე მგონი. ماشي როგორ ლაგდებოდა ეს პირადი ურთიერთობები ესეთი სიმპათიური, თან წარმატებული, თან ცნობილი, მუდმივად გასტროლებში მყოფი სუხიშვილების ვარსკვლავების ცხოვრებაში? შვილები მყავს არაჩვეულებრივი, შვილთაშვილი მყავს ორი და ოჯახი მყავს და ოჯახი და არ წინვალეთ და კარგად გზნობ თავს. მოცეკვავები არიან? არა, მოცეკვავები არიან. ერთია მოცეკვავე ფრიდონ სულაბერიძე და ჩემი სახელი და გორცატარი. ჩემთან ცეკვავს ხო, ანსამბლში უსტავში და არის სოლისტი და წინვალე მოცეკვავეა. და მაყურებელი უკვე ცნობს, როგორც კი გამო ფრიდონი. ტაში მიდის პარტერში. ეს ჩემთვის დიდი სიხარულია და ძალიან დიდი ეს არის, რა ქვია, სიამაყე. როცა მამის გზას აგრძელებს
და ჩემთან არის ქორეოგრაფია, ჩემს შემდეგ რეპეტიტორი და გაფორმებული მოყავს, რომელსაც თუ ის გაუძღვება, უნდა ჩაიბაროს ანსამბლი.